ორჯერ საკრებულოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით კი ამ წუთებში განცხადებას აკეთებს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი, განცხადებას ჩვენ პირდაპირ ეთერში. ზურფასო მეგობრებო, ბოლო პერიოდში ჩვენი ხალხისთვის ბორჯომის საკრებულო გადაიქცა იმედის კუნძულად. პირველად ქვეყნის ისტორიაში ხალხისგან არჩეულმა დეპუტაციამ უარი უთხრა მართველ ხროვას მაღალ ხელფასებზე, პრემიებზე, დანამატებზე და ზოგამით მილიონობით საბიუჯეტო რესურსი. საჟელმაც არ დააყოვნა, ხელისუფლება ამზადებს შიდა გადატრიალებას თვითმმართველობაში და სამწუხაროდ ეს ხორციელდება პატრიოტთა ალიანსთან გარიგებით. მე მინდა შევახსენო კოლეგებს, რომ ბორჯომის საკრებულოს დამარცხება არის საქართველოზე ტყვიის სროლა. ამიტომ მე ვთხოვ პატრიოტთა ალიანსის ხელმძღვანელობას, რომ როდესაც არჩევანია საქართველოსა და ივანიშვილის ძირგამოპალ რეჟიმს შორის, როდესაც არჩევანია ხალხის ინტერესებსა და კორუმპირებული ჩინოვნიკების ხელფასებს შორის, არჩევნები გააკეთონ საქართველოსა და ხალხზე. აი ეს არის პატრიოტობა და ეს არის პოლიტიკოსობა. მე ვთხოვ ყველას თეს პოლიტიკურ სპექტრს საქართველოში გვერდში დაუდგეთ ბორჯომელებს და ბორჯომის საკრებულოს. საქართველოს ბედი დღეს წყდება სწორედაც ბორჯომში. მე გვაყოფილებით აღნიშნავ, რომ რამდენიმე დღის წინ პატრიოტთა ალიანსმაც მოაწერა ხელი სტრასბურგში გაგზავნილ საერთო ოპოზიციურ საარჩევნებს არჩევნების გაღალბებაზე და იმედი მაქვს, რომ ეს კურსი ამ პარტიის შემოქმედებაში კვლავაც გაგრძელდება ქვეყნის და ხალხის ასიკეთოთ. მე მინდა ბორჯომის ჭეშმარიტ ლიდერს, ოპოზიციონერს, ლეიბორისტული პარტიიდან დეპუტატს გიორგი გიუაშვილს გადავცე სიტყვა, რომელსაც შესანიშნავად იცნობს მთელი საქართველო. სამწუხაროდ უშიშროების დაკვეთით და დავალებით ირმა ინაშვილმა გაგყიდა და გაგწირა ერთადერთი ოპოზიციური საკრებულო მებრძოლი, ოპოზიციური გაერთიანება მებრძოლი ბორჯომელები. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გაწირულები ვართ, იმიტომ რომ ხელი მოაწერა მისმა დეპუტაციამ იმპიჩმენტის მოთხოვნაზე. ბორჯომი უნდათ რომ გადააქციონ სუსის სანოტარო კანტორად, ჩაუგდონ ხელში ფოფხაძეების შანტრაპას და გააგრძელონ ბორჯომის, ბორჯომელების ბიუჯეტის და ხალხის ფულის ჭამა. არ მივცემთ ამის საშუალებას. ჩვენ ხარეზია სიმართლე, დავიცავთ ამ სიმართლეს ჩვენს მოსახლეობას, მის არჩევას და აუცილებლად არ გაუვათ არაფრით ბიუჯეტის ვირთხებს. ბორჯომი ხელში არ ჩაუვარდება არაფრის დიდებით.